დღეს საუბარი გვექნება მოდერნისტული არქიტექტურის განვითარებაზე, კერძოდ ბაუჰაუზის ისტორიისა და ისტორიასა და კონცეფციაზე. მეორე ნაწილში კი შევეხებით ვასილი კანდინსკისა და ექსპრესიონისტული მხატვრობის თემას. Თანამედროვე არქიტექტურის საფუძვლები საკმაოდ აუჩქარებლად და გააზრებულად ყალიბდებოდა. Modernistul stil și განვითარდა სხვადასხვა სამშენებლო stilebi, decorativuli formebi, sadac litonis construcțieps, ertsmota ornamentuli fantaziebi. Magram momavali maiț im novatorebis mxares iqo, sadac khurutmoțghurebis khelakhali gadaazreba xteboda. Ახალთაობას აღარ აინტერესებდა საუბარი ნატიფ ხელოვნებაზე, დეკორატიულ ელემენტებზე და არქიტექტურის საფუძვლებს განიხილავდა მისი ფუნქციიდან გამომდინარე. Ეს მიდგომა გამოვლინდა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, მაგრამ განსაკუთრებით თანმიმდევრული იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ტრადიციის ზეწოლა არ იყო ისეთი ძლიერი, როგორც ევროპის ქვეყნებში, და ამის გამო ნაკლებად ეწინააღმდეგებოდა ეს ტრადიცია ტექნიკურ პროგრესს. Ყველას ესმოდა, რომ წარმოუდგენელი იყო ჩიკაგოს ცათამბჯენებისთვის გაეკეთებინათ ისეთი დეკორატიული საფარი, როგორიც ახასიათებდა ისტორიულად ევროპულ შენობებს, დაეფარათ ის სხვადასხვა ჩუქურთმებით და კარნიზებით, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ფაქტის გააზრებისა, მაინც აუცილებელი იყო ძალიან ძლიერი გონება თარწმუნებულობა საკუთარ თავში და არგუმენტაციის კაფიო უნარი, რომ კლიენტი ასეთ ნოვატორ არქიტექტორს დაერწმუნებინა იმაში, რომ მას ის დათანხმებულიყო ამ ტიპის ახალი არქიტექტურის აგებაზე, რომ მისი სახლი ყოფილიყო ზუსტად ამ ისეთ ინოვატორულ სტილში აგებული. Ამ თვისებებს ნამდვილად ფლობდა არქიტექტორი ფრენკ ლოიდ რაიტი, რომელიც თვლიდა, რომ სახლში არ არის მნიშვნელოვანი, უპირველესი მნიშვნელობა არ აქვს ფასადს. Არამედ წამყვანი მნიშვნელობა ენიჭება იმას, თუ როგორ განლაგდება სხვადასხვა სათავსოები ჩი და სივრცეში. Თუ სახლის დაგეგმარება, ეს რაიტის აზრით, კარგია, მოსახერხებელია, მის მობინადრის მოთხოვნებს პასუხობს, შესაბამისად ის გარეგნულადაც ლამაზი იქნება. Ეს მიდგომა დღეისათვის სავსებით ბუნებრივად გამოიყურება, თუმცა ეს საკმაოდ რევოლუციური იყო, რევოლუციურ განდატრიალებასაც ნიშნავდა იმ პერიოდის არქიტექტურაში. Თავის ამ რევოლუციურ გზაზე რაიტმა უარი თქვა მოძველებულ პირობითობებზე და პირველ რიგში იმ სიმეტრიაზე, რაც აუცილებლად ითვლებოდა მანამდე არსებული არქიტექტურისათვის. Ერთ-ერთი ამგვარი პირველი გამოცდილება იყო 1901 წელს აშენებული კერძო სახლი ჩიკაგოს მდიდრულ გარეუბანში. Ეს სახლი არის ზუსტად ფოტოზე, რასაც ხედავთ. Აქ არ არის არავითარი ჩუქურთმები, ხვეულები, ნაძერწი დეტალები, კარნიზები და რაიტმა ააგო ზუსტად ისეთი სახლი, რომელიც ამოზრდილი იყო თავისი შიდა გეგმიდან და ამავე დროს ის არ თვლიდა თავს ინჟინერად. Მისი თეორია, რომელიც შემდეგ გაფორმდა როგორც ორგანული არქიტექტურის თეორია, ამ თეორიიდან გამომდინარე, შენობა ეს იყო ცოცხალი ორგანიზმი, რომლის განვითარება განსაზღვრული იყო ბინადრის მოთხოვნილებებით და ასევე გარემოს თვისებებით. Თუ არქიტექტორი მორისი ამბობდა, რომ მანქანას
არ შეეძლო გაემეორებინა ადამიანის ხელის მოძრაობა, რაიტი და მისი სტილის არქიტექტორები ფიქრობდნენ იმაზე, იკვლევდნენ თუ რა შეეძლო მანქანას და პროექტირებაც ტექნიკის რომელ შესაძლებლობებს უნდა დაქვემდებარებოდა. Am principiul მოწინააღმდეგეები კიდევ თვლიდნენ, რომ ეს იყო ერთგვარი ძალადობა გემოვნებაზე, კეთილგონივრულობაზე, რომ ორნამენტის უარყოფით თანამედროვე არქიტექტორებმა ნამდვილად გაიმარჯვეს მრავალსაუკუნოვან ტრადიციაზე. Უარყოფილი იყო ამ დროს ორდერთა ხელოვნური სისტემა, რომელიც მყარად არსებობდა ევროპული არქიტექტურის ტრადიციაში, განსაკუთრებით ბრუნელესკის პერიოდიდან. Და მასთან ერთად მასზე დადებული მთელი ჩუქურთმები, კარნიზები, პილასტრები და ასე შემდეგ. Თავიდან ამგვარი შენობები ყველას ეჩვენებოდა ერთგვარად შიშულად გამოიყურებოდა საზოგადოებისათვის. Და როდესაც მას მერე უკვე თვალი მიეჩვია და საზოგადოებამაც დაიწყო ეგრეთ წოდებული ინჟინერული სტილის დაფასება, მისი მკაფიო ხაზებისა და კომპაქტური ფორმების აღქმა, დაიწყეს უკვე ისეთი სხვაგვარი აღქმა და შეფასება ამ შენობებისა. Ეს უკვე გახდა ნელ-ნელა მისაღები და შემდეგ მოგვიანებით კი უკვე წარმოუდგენელიც კი რაღაცა სხვა სტილი განსხვავებული იმისაგან, რასაც ფუნქციონალური სტილი ქვია. Რამდენიმე გაბედული ნოვატორის წყალობით მოხდა ზუსტად ამგვარი გარდაქმნების ფორმირება, რომელთა ნიმუშებს თავიდან რასაკვირველია რთულად ხვდებოდნენ, არიღებდნენ და უამრავი დებატები იმართებოდა ხოლმე მათ თემაზე. Ერთ-ერთი ასეთი დებატების ობიექტი გახდა ვალტერ გროპიუსის ბაუჰაუზის შენობა დესაუში. Თვითონ ბაუჰაუზის იყო არქიტექტორისა და დიზაინის ძალიან გავლენიანი სკოლა, რომელმაც მთელი მეოცე საუკუნის არქიტექტურისა და დიზაინის სტილის ძირითადი ხაზი განსაზღვრა და ასევე შეაღწია ვიზუალური ხელოვნების თითქმის ყველა სფეროში თავისი გავლენით. Სკოლა ფუნქციონირებდა ნაცისტური დიქტატურის აღზევების პერიოდში, დაარსებულიყო თვითონ ვალტერ გროპიუსის მიერ. Ამ ნაგებობით გროპიუსს სურდა დაემტკიცებინა, რომ აღარ იყო აუცილებელი დაყოფილიყო ტექნიკა და ხელოვნება ერთმანეთის ცალ-ცალკე ნაწილებად, როგორც ეს ახასიათო იყო მე-19 საუკუნისათვის. გროპიუსის აზრით ეს ორივე სფერო დარჩებოდა მხოლოდ მოგებული, თუ ერთმანეთს დაუკავშირდებოდა და სინთეზურად იმუშავებდა. ბაუჰაუზის პედაგოგები ცდილობდნენ, რომ სტუდენტების წარმოსახვა ძალიან გაემდიდრებინათ, აქეზებდნენ მათ თამამი ძიებებისაკენ, მაგრამ აუცილებლად ითხოვდნენ მათგან, რომ მათ არ გამოეტოვებინათ დასაპროექტებელი ობიექტების ფუნქციონალური დანიშნულება. მთავარი, საიდანაც ისინი უნდა გამოსულიყვნენ, ეს იყო შენობის ფუნქცია. Ამ სკოლის ფარგლებში შეიქმნა პირველად დიზაინის, ავეჯის დიზაინის ფორმები, რომლებიც შემდგომ ყოველდღიური, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილად იქცა. Აქ გააკეთეს პირველად ლითონის გაღუნული მილებისაგან დამზადებული სკამები და ეს ერთგვარი ოფისის სტილს, რასაც ეძახით, ეს თავდაპირველად იყო ბაუჰაუზის ნოვაცია. თვითონ ბაუჰაუზის თეორიული მხარე ხშირად დადის ხოლმე ლოზუნგურ ცნებაზე, რომელსაც უწოდებენ ფუნქციონალიზმს. Და რასაც გულისხმობს ფუნქციონალიზმი, ეს მთავარი აქ ის არის, რომ თუ საგანი შეესაბამება თავის უტილიტარულ დანიშნულებას, ის აუცილებლად ლამაზიც იქნება.